გამარჯობა! გამარჯობა! ეს უნდა გავხსნათ პლასმასის კვერცხები, სადაც არის სიურპრიზები, სათამაშოები. აბა ახლოდან ვნახოთ როგორია. აი, მათე გახსნის მანქანებიან კვერცხებს, ერთი დინოზავრის კვერცხი გვაქვს და ნინა გახსნის აი ესეთი პატარა თოჯინებიან კვერცხებს, სადაც თოჯინებია. ეხლა ვნახოთ და ნელ-ნელა დავიწყებთ თითო-თითოს. ნინას ერთი, მათეს ერთი. მათე, რითი დაიწყებ? ეს არ დავიწყებ. დინოზავრის კვერცხ. აბა როგორ იხსნება მაჩვენე, მაჩვენე. აი. უი, ნამდვილი კვერცხივით იხსნება, ნაჭუჭები. აბა დამანახე, დამანახე როგორია. მაჩვენე ახლოდან. ესე ნამდვილი კვერცხივით ნაჭუჭებით დაიფშნა. შიგნით რა იყო? დინოზავრი. აბა მაჩვენე დედი. ოი, როგორი დინოზავრია. აი ესეთი დინოზავრი ლამაზი, ყვითელ-წითელი დინოზავრი ამოგვივიდა. რა ლამაზია, ხო? ეხლა დავაცადოთ ჯერ ნინამ გახსნას. ესე ძალიან საინტერესო კვერცხი იყო, მართლა როგორც ნაჭუჭები, აი ესე ტყდება. ძალიან საინტერესო. ეხლა ნინამ გახსნას თავის თოჯინა. მოდით ქაღალდები შემოვაცალოთ გარშემო და მერე ადვილი გასახსნელი იქნება, კარგი? აი ესე გაგვცქვენით ჩვენი ლამაზი კვერცხები. ეხლა მათემ ერთი გახსნა უკვე, ეხლა დაიცადე მათე. მათემ ხო უკვე ერთი გახსნა, ეხლა ნინა გახსნის ერთ ცალს. აბა რომელს გახსნი ნინა? თოჯინას. იასამნისფერი, აბა გავხსნათ. აი. უი, რა არის შიგნით? აი. თოჯინა. ნახე. ედენი, აი, ედენი. ხო. უი, და შეგ ლამაზი რაღაცეები მოყვება, ესეთი ბრჭყვიალა დასაწებებლები. აბა მაჩვენე. უი, როგორი თოჯინაა ესეთი და ზევიდან თმები უკეთდება. აბა გაუკეთე თმები. ყოჩა. აბა მაჩვენე ახლოდან. აბა როგორია? ხაპი. დაიცადე ნინა ჯერ არა. აი ესეთი თოჯინა ყავს. კიკინებიანი, ქუსლიანი ტუფლებით. ხა ესა გასაჭ. ხუჩი, ოჩი. აბა. აბა ნინამ გახსნა ლურჯი კვერცხიც. აბა აი, აი, წავადი იგი, აი. აი, წავად ნინა, წავად. ამაშიც სიურპრიზია დასაკრობები. ბრჭყვიალა დასაკრობები. აი, ნინა, თხე ნინა. მოდი, აბა მაჩვენე ნინა. გაუსწოროთ თმები. აი ეს. კიდე? დაიცა ეხლა მათემ გახსნას, ხო? მათემ. ეხლა მათემ გახსნას. ეხლა მათემ გახსნას. ხო, ეს ნინა გახსნას. აი მანქანა. მანქანა. აბა. აი როგორი მაგარი მანქანა. აი ეს. რა ფერია მანქანა მათე? ყვითელი. ყვითელი. აი ესეთი ყვითელი მანქანა. აი. დაჩინო. დაჩინო. ეხდება. კაბრიოლეტი მანქანა გამოდის, ძალიან მაგარი. მაგარია მათე? დედა. ეხლა ნინამ გახსნას ისევ. ეხლა მათე მესე ერთი წუთი მათე, ჯერ ვნახოთ ნინას რა ამოვიდა. აი აქა. აი ესეთი გოგო ამოვიდა ნინას. ვარდისფერი თმებით, ასაწყობი გოგოა აქაც. ლამაზი ვარდისფერი თმები და აქაც დასაკრავებია ისევ. ჭყვიალა დასაკრავები. მოდი ნინა, ყოჩაღ ნინა. გადავდა ჩემი. აწყე შენ. ცოტა. მამა. აბა დამანახე ნინა. რა მაგარი გოგოა, რა მაგარი. ყოჩაღ, ყოჩაღ, აბა მაჩვენე. უი, როგორი თმებიანი. მამეთი. ხო. ეხლა მათემ გახსნას კიდე. შემდეგი კვერცხი. ქვემოთ. მე მოი მეორე მანქანა, ლურჯი. ერთნაირია? ესეც კაბრიოლეტი, ხო ლურჯი, რა ლამაზია. ლურჯი და ყვითი. ლურჯი სად არის? ლურჯი აქა. აი ეს ესეთი ლამაზი სიურპრიზი დასაკრავები გვაქვს, რომლებიც ეს დატოვოთ სახლში. მატებში იტოვეთ მე. აბა მაჩვენე მათე, აი მათეს როგორი ვარსკვლავი დავაკარით. აბა მაჩვენე, შემომხედე. რა ლამაზია. აი მეორე მხარეს ნახე რა დავაკრათ, აი ესეთი. ესე გოლი. აი. ხო. ნინას რომელი დავაკრათ ნინას? ნინას გული. გული. აი ნინამ აი გაიცა სწორედ აი ესეთი. როგორი გული აქვს. ეს მაგას მაგაზე მაგაზე. ეს მაგაზე. აი რა ლამაზი გამოგვივიდა ჩვენი თოჯინები. დავაწებეთ ეს ჭყვიალა დასაკრავები და ძალიან მაგარი გამოვიდა ესეთი ლამაზი ბრჭყვიალა ბიჭი და ორი გოგო. ეს კიდევ მათეს მანქანები. ესეთი და ჩვენი დინოზავრი. რომელი უფრო მოგეწონა მათე, რომელი სათამაშო მოგეწონა? ეს არ მომეწონა, ეს მომეწონა. რომელი დედა? ეს მომეწონა, ეს სულ ყველა? სულ ყველა. ნინა, შენ რომელი მოგეწონა, ნინა? გოგო, ეგ სულ ყველა. ესა, სულ ყველა. კარგი, აბა კარგად, ნინა. კარგად. პაკა, პაკა.